ერთმანეთი 2006 წელს თეატრალურ უნივერსიტეტში გაიცნეს. მას შემდეგ დამეგობრდნენ და გადაწყვიტეს, რომ ოთხივეს ერთი საქმე ეკეთებინათ. ყველაფერი სხვადასხვა ნივთისა თუ ხელსაწყოების მოგროვებით დაიწყო, რომელთა გამოყენებითაც უბრალოდ ოჯინებს აკეთებდნენ. ჯერ მარტო ვიყავი დასული თურქეთში, ქალაქ სტამბოლში, ქუჩის პერფორმანსით. და იქნება რომ დავბრუნდი, ну მეტნაკლებად რაღაც წარმატებებით. გაუზიარეს ჩემი ამბები, ჩემი იდეები, ჩემი შეხედულებები, ჩემ მეგობრებს და დავიწყეთ ერთობლივად მუშაობა ერთი აზრის გარშემო, რომ შეგექმნათ თეატრი. მოგვიანებით პატარა სახელოსნო გახსნეს და ჩვენი თეატრი უწოდეს. სწორედ აქ შეიქმნა თოჯინები, რომლებიც ძაფების ამოძრავებით ცოცხლდებიან და რომლებმაც ასე შეაყვარეს თავი პატარებს. აქ მოხვედრილი ნებისმიერი ასაკის ადამიანი თავს ზღაპრულ სამყაროში გრძნობს და ხვდება, თუ რამხელა შრომა და მონდომებაა ჩადებული თითოეული თოჯინის დამზადებაში. ყველა თოჯინას ვამზადებთ ძირითადად სცენარის მიხედვით. ხატავთ ესკიზები, ხატება, კამათობთ ხანდახან ამ თემაზე, როგორი უნდა გამოვიდეს სხვადასხვა თოჯინა. ჩვენ შექმნილი გვაქვს დაახლოებით 20-დან 30-მდე თოჯინა. თოჯინების დამზადების ზოგადი პრინციპი არსებობს, რომელსაც ჩვენც მივყვებით ფეხდაფეხ. ეს არის ამას ქვია პაპიერ-მაშე, რომლისთვისაც უნდა გამოიყენო ქაღალდი და წებო. მარიონეტები სხვადასხვა ზღაპრის გმირების მიხედვით იქმნება და მათი გარეგნობაც ამა თუ იმ გმირის ხასიათიდან გამომდინარეობს. თუმცა როგორც თავად მეთოჯინეები ამბობენ, ყოფილა ისეთი შემთხვევაც, როდესაც ჯერ თოჯინა შექმნილა და შემდეგ ზღაპრის გმირს მორგებულა. ჩვენ თეატრს აქვს ძალიან დიდი გეგმები. ამჟამად უახლოესი პროექტი, რომელშიც ვხედავთ მონაწილეობას, იმართება სტამბულში სამოქალაქო ფესტივალი. ამის შემდგომ მივემართებით ავსტრალიაში და კიდევ სამ ქვეყანასთან ვაწარმოებთ მოლაპარაკებებს. თოჯინის შექმნა საკმაოდ შრომატევადი საქმეა. ამ დროს ყველა დეტალს დიდი დაკვირვება სჭირდება. მათთან ერთად გატარებულმა ერთმა დღემ დამარწმუნა, რომ ეს საკმაოდ რთული, მაგრამ ამავე დროს საინტერესო და სასიამოვნო პროცესია. განსაკუთრებით მაშინ, როცა სასურველ შედეგს აღწევდა, ხედავ თუ რამხელა სიხარულსა და ბედნიერებას ანიჭებს პატარებს შენს მიერ შექმნილი და სპექტაკლზე გაცოცხლებული თოჯინა.